Արտարիա პირველი ინტერნეტ ტელევიზია კულტურაზე შეიქმნა 2012 წელს. დღეს Արտարիա წარმოადგენს მულტიმედიას ხელოვნებაზე, რომელიც აერთიანებს ინტერნეტ ტელევიზიას, საკაბლო ტელევიზიას და ხელოვნების რეალურ სივრცეს. Արտարիას ინტერნეტ ტელევიზია აერთიანებს საავტორო ვიდეო ბლოგებს, გადაცემებს, ხელოვნების სხვადასხვა მიმართულებებზე, კინო, თეატრი, მუსიკა, ლიტერატურა, ფოტოგრაფია, სახვითი ხელოვნება, წავე ток-შოუებს კულტურაზე, საგანმანათლებლო პროგრამებს ხელოვანებსა და ხელოვნებაზე დოკუმენტურ ფილმებს. კონცერტებს და ყოველდღურ საინფორმაციო კულტურაზე. ვიდეო ბლოგების გადაცემების გარდა Արտարիա საიტზე მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს გაეცნოს საქართველოსი საუკეთესო ბლოგერების ბლოგებს, რეცენზიებს და თარგმანებს. არსებობის მანძილზე Արտարիას ინტერნეტ ტელევიზიამ შეძლო ინტელექტუალური რესურსის მოზიდვა ახალი თაობისათვის ახალი შესაძლებლობების მიცემა. კულტურის სფეროში არსებული პრობლემების წინ წამოწევა, მრავალფეროვანი და ხარისხიანი პროდუქტის შექმნა, მომხმარებლის რაოდენობის ინტენსიური ზრდა, მათი დაინტერესება, პროდუქტზე მიღმა და დადებითი შეფასება, მაყურებლების მოზიდვა საქართველოს მიღმა. 2012-2013 წელს Արտարիა ზედიზედ ორჯერ გახდა წლის საუკეთესო ვებგვერდი ელექტრონაპტების ინოვაციური პოპკულტურის დაჯილდოვებაზე. ის ვებგვერდი გახდა, ფორცები უკვე მეორე, Արտարիა TV. დამგლოთ არ ველოდებოდი მეორედ გამარჯვებას, იმიტომ რომ შარში შედეგი ავიღეთ, როგორც წლის საუკეთესო ვებგვერდი. Արտարիას სამუშაო სივრცეში, სადაც ხდება Արտարիას კონტენტის შექმნა, მუდმივად იმართება სხვადასხვა კულტურული ღონისძიებები. 2013 წელს Արտարիას სივრცეში გაიხსნა გუგა კოტეტიშვილის კაფე Artishoki. Արտարիას აქვს თავისი საგამოფენო სივრცე, სადაც მუდმივად იმართება გამოფენები, ინსტალაციები, პერფორმანსები. Արտարիას სივრცეში ღია ცისქვეშ მუდმივ იმართება კონცერტები, ღია ლექციები, წიგნის პრეზენტაციები. Արտարիას სახელოვნებო სივრცე მომხმარებელს თავაზობს შემეცნებას, დასვენებას, გართობას და რაც მთავარია, თანამონაწილეობას Արտարիას ტელევიზიის შემოქმედებით საქმიანობაში. ეს სინთეზი ხდის Արտարիას მიმზიდველს მომხმარებლისათვის. ის ნაწილი ხდება Արտարիას სახელოვნებო სივრცის და ტელევიზიის. 2014 წლიდან Արտարիა ქართული სატელევიზიო სივრცის ნაწილი გახდა, პირველი ტელევიზია კულტურაზე, რომელიც არის. შემეცნებაზე, ხელოვნებასა და კულტურაზე ორიენტირებული, პოლიტიკური გავლენისაგან თავისუფალი, გამოკვეთილი სამოქალაქო პოზიციით, თანამედროვე ცხოვრების თანამონაწილე, ხელოვნური ნეგატივისაგან თავისუფალი, ადამიანისათვის გასაგებენაზე მოსაუბრე, ფიქრის საშუალების მიმცემი, პოზიტიური ენერგიის და განწყობის შემქმნელი. სამაუწყებლო არხი ინტერნეტისა და რეალური სივრცის დახმარებით მაქსიმალურად ინტერაქტიულია და მიმართულია მაყურებლის პროცესში მაქსიმალურად ჩართვისაკენ, მაყურებლის განვითარებაზე და მისთვის სასარგებლო და ღირებული კონტენტის მიწოდებაზე. ჩვენ არ ვართ პოლიტიზირებული მედია, ვართ მხოლოდ ორიენტირებული ხელოვნებაზე, მაგრამ ხელოვნება უნივერსალური ენაა, რომელშიც საზოგადოების ნებისმიერი პრობლემა აისახება სოციალური თუ პოლიტიკური და სწორედ ხელოვნებით ვცდილობთ არსებული მდგომარეობის ანალიზ და უკეთესობისაკენ შეცვლას. დასაწყისისათვის Արտարիას სატელევიზიო ეთერში გადის 80% Արտարիას შექმნილი პროდუქტი, ხოლო 20% შეძენილი, ძირითადად ქართველი რეჟისორების, ასევე საფესტივალო და დოკუმენტური ფილმები. Արտարია ვრცელდება საკაბელო ტელევიზიების საშუალებით, დაფარვის ზონაა თბილისის, საქართველოს რეგიონები და ასევე ევროპისა და აზიის ქვეყნები. საწყის ეტაპზე Արտարიას ეთერი მოიცავს 4 საათიან ექსკლუზიურ სატელევიზიო პროგრამას, რომელიც 24 საათის განმავლობაში ექვსჯერ მეორდება და ყოველდღურად იცვლება. გამეორების ანუ ლუპის პრინციპის გამოყენება ტელეარხის მაუწყებლობის პირველ ეტაპზე მსოფლიოში მიღებული მეთოდია. 10 თვის არსებობის მანძილზე Արտարიას ტელევიზიამ შეძლო თავის დამკვიდრება როგორც გამორჩეული გემოვნების და ხარისხის ტელევიზია, რომელიც საზოგადოებისათვის მნიშვნელოვანი ღირებულებების მატარებელი და გამავრცელებელია. ამაზე მაყურებლის არაერთი შეფასება მიუთითებს. არ მოველოდი, რომ მოვესწრებოდი ქართულ ტელესივრცეში თავისუფალ, დამოუკიდებელ, აპოლიტიკურ და რაც განსაკუთრებით აღნიშნის ღირსია, მაღალი გემოვნების საფუძველზე აღმოცენებულ ტელეარხს. გია ყანჩელი. Արտարիას გუნდი დაკომპლექტებულია არა ჟურნალისტებით, არამედ ხელოვანებით, რომლებიც გამოირჩევიან თავიანთი ინდივიდუალური ხედვით, ინოვაციური და კრეატიული მიდგომით. ისინი ქმნიან ახალი ტიპის ჟურნალისტიკას, რომლის საკომუნიკაციო ენა უფრო მისაღებია მაყურებლისათვის. ისინი არიან საქართველოში მოღვაწე საუკეთესო მწერლები, რეჟისორები, მხატვრები, მუსიკოსები, კურატორები და ასე შემდეგ. Արտարիას მიზანი არის მაქსიმალურად მეტი მაყურებლის მოზიდვა და ჩართვა მედია სივრცეში. სამი მედიის გაერთიანებით Արտարიას სხვადასხვა სეგმენტზე და ასაკობრივ კატეგორიაზე გადის.
Artaria მის გარშემო აერთიანებს ნებისმიერი ინტერესის მსომხედველობის ტიპს. Artaria არ იქმნება ინტელექტუალისათვის კონკრეტული წრისათვის თუ სეგმენტისათვის. ის იქმნება მოაზროვნე ადამიანისათვის, რომელთა ემოციების და აზროვნების სტილი მნიშვნელოვანია მედიისათვის. Ასაკობრივი ზღვარი ფართოა, რადგან Artaria სამ მედიაზე გასვლით ყველა ასაკობრივ კატეგორიაზე გასვლას უზრუნველყოფს. Აქვე უნდა აღინიშნოს, რომ Artaria-ს ინტერნეტ-ტელევიზიასაც არ ყავს ვიწრო სამიზნე ჯგუფი, რადგან პროდუქტი, რომელსაც ის ქმნის, იმდენად მრავალფეროვანია, რომ ნებისმიერი ტიპის ასაკის თუ ინტერესის მომხმარებელს ერგება. Ამას არსებული მონაცემების ცხადყოფს. YouTube-ის და Facebook-ის მონაცემების მიხედვით Artaria-ს ყველა ასაკობრივი ჯგუფის მომხმარებელი 13-დან 65 წლამდე ხავს. მომხმარებლის ასაკობრივი გადანაწილების პროცენტული მაჩვენებელი თითქმის თანაბარია, ყველაზე დაბალი ხვედრითი წილი მოდის 65 წლის ზევით მომხმარებელზე, რაც შესაძლოა იმით აიხსნება, რომ ამ ასაკობრივი ჯგუფის მომხმარებელი ნაკლებად სარგებლობს ინტერნეტით და უფრო მეტად სწორედ ტელევიზორს უყურებს. Artaria-ს ინტერნეტ-ტელევიზია, საკაბელო ტელევიზიას და რეალურ სახელოვნებო სივრცეს მომხმარებელი სხვადასხვა სეგმენტი დაყავს, რაც ბიზნესის მიერ Artaria-ს არხით გავრცელებულ შეთავაზებას მეტი მომხმარებლის მოცვისა და წვდომის საშუალებას აძლევს. Комплексური მედია მესიჯი გავრცელებული ინტეგრირებული კომუნიკაციის ასეთი მძლავრი ფორმით მომხიბვლელია ერთის მხრივ შეთავაზების ავტორისათვის, რადგან გარანტირებულია წინადადების ადრესატამდე მიტანა და მეორეს მხრივ ეს მისაღებია ადრესატისათვის, რადგან ასეთ ფორმას თავზე მოხვევისა და მოსაბეზრებელი რეკლამის სახე არ აქვს. Თუ ასეთი მულტიმედიური შუამავლის გარეშე ბიზნესი იწყებს კომუნიკაციას ადამიანთან, უკუკავშირის ალბათობა იკლებს, რადგან კომუნიკაცია ცალმხრივია. Artaria-ს გავლენა კი ორმხრივი ხდება, რადგან მულტიმედია ინტერაქტიულია და ადამიანის მაქსიმალურ ჩართულობას უზრუნველყოფს, რის შედეგადაც მომხმარებელი გააზრებულად მიიღებს სარეკლამო კომუნიკაციას, რომელიც უხეშად არ იქნება შეჭრილი მედიაში.